ქუთაისის ბაღების გაერთიანებიდან გათავისუფლებული თანამშრომლები ადგილობრივი თვითმმართველობის წინააღმდეგ გამოდიან. Როგორც გაერთიანების ხელმძღვანელის უკვე ყოფილმა მოადგილემ აკა ნაცვლიშვილმა და საზოგადოებასთან ურთიერთობის ასევე გათავისუფლებულმა კოორდინატორმა ქეთი დეისაძემ განაცხადეს, მათი სამსახურიდან დათხოვნა კანონს არ შეესაბამება. ისინი საკუთარი სიმართლის დამტკიცებას სასამართლოში შეეცდებიან. ჟურნალისტებთან საუბრისას კი ეს პოლიტიკურ დევნად შეაფასეს. ბაღების გაერთიანებიდან მმართველის ორი მოადგილე და საზოგადოებასთან ურთიერთობის კოორდინატორი გაათავისუფლეს. Გაერთიანების ხელმძღვანელი ბრალდებებს უარყოფს და გადაწყვეტილებას რეორგანიზაციას უკავშირებს. ჩვენ ვთვლით, რომ ეს არის უკანონო რეორგანიზაცია, კანონიერების დასადგენად მიმართავთ სასამართლოს. მე ვთვლი, რომ ეს არის პოლიტიკური დევნა ჩვენს მიმართ, კონკრეტულად ჩემს მიმართ, იმიტომ რომ მე ვარ გია თევდორაძის მეგობარი, რის გამოც სამი წელია ვიდევნები. აქედან გამომდინარე, მინდა რომ სასამართლომ დაადგინოს ამ რეორგანიზაციის კანონიერებს და უკანონობის საკითხი. რის გადაწყვეტილება კონკრეტულად? რა თქმა უნდა, ადგილობრივი თვითმმართველობის ხელმძღვანელობის, რომელთა საკადრო პოლიტიკას განისაზღვრება ოჯახურ ნაცნობური პლანი. ესე იგი, გაერთიანებაში მოხდა რეორგანიზაცია, რამაც გამოიწვია შტატების შემცირება. ჩვენ ვაკეთებთ ოპტიმიზაციას და ძალიან მალე ბაღების გაერთიანების ახალ აუცილებელ და უფრო დახვეწილ მოდელს შევქმნით.